ახალი სამზებრუნდება პირდაპირ ეთერში გუშინ და ახლობით 19 საათზე ახალციხეში რაბათის ციხის რესტავრაციისას უბედური შემთხვევის შედეგად ერთი მუშა ციხის კედლიდან ჩამოვარდა და გარდაიცვალა. სასწრაფო დახმარების სამსახურში შემთხვევის შესახებ შეტყობინება 19 საათსა და 28 წუთზე შევიდა. ახალციხის ცენტრის რესტავრაცია სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრებით მიმდინარეობს და ახალციხის ერთ-ერთ ძველობას ადრინდელი იერსახე უბრუნდება. 19 საათსა და 28 წუთზე შემოვიდა პოლიციიდან შეტყობინება, რომ რაბათის ტერიტორიაზე და ახლობით ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე და გადმოვარდა ხარაჩოვიდან ვიღაც უცნობი პირი, რომელიც მე არ ვიცოდი მოარიდეს სახელი და ინტუიციურად გასულიყო სასწრაფო ბრიგადა. სასწრაფო ბრიგადა რომ მივიდა, იქ აღმოჩნდა გვამი. ვიჭი ძალიან კარგი, უმაღლესი, იმისთანა კარგი, რომ სოფელში მაგის ნაწყვეტს ვერავის ვერ ნახავ. ისეთი კარგი ადამიანი. Ну, учит, да, она, учит, гачбы, выкиарием, наверное.